საზე მოვითარებაში აღნიშნავენ ექთნის საერთაშორისო დღეს საქართველოში ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში სუხიშვილების სახელმწიფო ანსამბლმა ექთნებისთვის მიცვლილი კონცერტი გამართა. ღონისძიება სამედიცინო კორპორაცია ევექსმა მოაწყო და კორპორაციაში დასაქმებული ყველა პროფესიის ადამიანი მიიწვია. მინდა მიულოცო დღევანდელი დღე სრულიად საქართველოს ექთნებს. მიგვეწყნა მათთვის სპეციალური კონცერტი, სუხიშვილების კონცერტი და დაგვეჯილდოებინა ის ექთნები, რომელსაც განსაკუთრებული როლი აქვთ და განსაკუთრებული ღვაწლი მიუძღვით და მრავალი წელია მუშაობენ პაციენტის უსაფრთხოებისთვის. დღეს მთელი მსოფლიო აღნიშნავს ექთანთა საერთაშორისო დღეს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ექთნის პროფესია ჩვენი ჯანდაცვის სისტემისათვის. ისინი ძალიან დიდ როლს თამაშობენ. გილოცავთ ექთნების საერთაშორისო დღეს. გისურვებთ პროფესიულ აღმაფრენას, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროფესია სამედიცინო სამყაროში.